ეხლა ჩვენ შევასრულებთ ჩემს ძალიან საყვარელ სიმღერას, რომელიც მომიძღვნა სხვათა შორის გიორგიმ მარინას გადაცემაში და ესე შეიქმნა ჩვენი დუეტი. და მე მიხარია, რომ დღეს აქ იმყოფება უსაყვარლესი ჩემი კომპოზიტორი ჯუმბერ ამანათაშვილი, რომლის სიმღერამ ძალიან დიდი პოპულარობა მომიტანა მე. ასე რომ ეხა ჩვენ შევასრულებთ მე და გიორგი. Go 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 shav toala Rachel ma dakhata Rachel ma dakhata Kuverts gamiuli lamaso Aras mkitkhav aras dros Ardam tsteba satkmeli Tuki sitqvas ar metqvi Tuki sitqvas ar metqvi Shens tsin viqo amaqia Amas maitsonu mishli Rachel Matakha